რუსეთის იმპერიის მიერ ქართული სახელმწიფოებრიობის დამხობის შემდეგ დღის წესრიგში დადგა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმების მზაკვრული და არასამართლებრივი გეგმის განხორციელება, რომლის საფრთხე ჯერ კიდევ 1783 წელს დადებული გიორგიევსკის ტრაქტატის ერთ-ერთ მუხლში ჩანდა. და ეკლესიის საკითხი მაინდამაინც კარგად ვერ გამოიყურება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაღაცები დავთმეთ ჩვენ როგორც ჩანს, აიქ მერვე არტიკულ მერვეში, ანუ მერვე მუხლში არის პირდაპირ წერია, რომ საქართველოს, ანუ კათალიკოს პატრიარქი არის რუსეთის ღვთელმთავართა შორის მერვე ადგილზე, ესე იგი აქ უნდეს ადგილი რიცხვთა შორის რუსეთის ღვთელმთავართასა მერვესა შინახარისხსა. ანუ იქცა ერთგვარად და ანუ შემდგომა ტობოლსკის საო და ყოველად უმაწყალესობით მიუბოძებს მას, ესე იგი უწმინდეს სინოდის წევრის ადგილი. აღნიშნული მუხლი ძალიან დიდ საფრთხეს შეიცავდა. და რაც მთავარია, ტრაქტატით დაირღვა მსოფლიო საეკლესიო კრებათა და წმიდა მამათა მიერ დადგენილი საეკლესიო სამართალი. რატომ უნდა ყოფილიყო ავტოკეფალური სამოციქულო ეკლესიის საჭეთმყოფელი სხვა ეკლესიის წმიდა სინოდის წევრი? ერთმორწმუნეობის მითით შენიღბულ რუსეთს იმ თავითვე ჰქონდა გადაწყვეტილი წმინდა ანდრია მოციქულის მიერ დაარსებული მრავალსაუკუნოვანი უძველესი ივერიის ეკლესიის რუსეთის სინოდისადმი დაქვემდებარება. მათ აქვთ ერთი ასეთი თვისება, თანმიმდევრულობა აი ამ საქმეში, დაპყრობებში, სხვათა შორის ძალიან სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ასეა. 1801 წელს ჯერ არ იყო მომწიფებული ეს ორივე აქტი, რომ ერთდროულად განეხორციელებინათ სიტუაცია. ამდენად მაშინ ეს არ გააკეთეს, არ განახორციელეს. თანაც ამას ჰქონდა განსაკუთრებით უშლიდათ ხელს თვითონ კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესი ანტონ მეორის უდიდესი ავტორიტეტი. მას ძალიან დიდი ავტორიტეტი ჰქონდა ჩვენ ერში ხალხში. დიდი სიყვარულითა და პატივისცემით სარგებლობდა. გარდა იმისა, რომ ის იყო ერეკლე მეორის პატარა კახის ვაჟი, თვითონ პიროვნულად იყო ძალიან დადებითი პიროვნება, ძალიან ღვაწლმოსილი და აქედან გამომდინარე ზედმეტი თავის ატკიებას მაშინ რუსეთის საერო და სასულიერო ხელისუფლება მოერიდა. სიტუაცია საამისოდ თანმიმდევრულად მწიფდებოდა. ამ დიდი სიფრთხილით შესასრულებელ დავალებას საქართველოს იმდროინდელი მართველები დიდი სიბეჭდით ასრულებდნენ. თქვენ მოგახსენებათ, ანტონ მეორე იყო ერეკლეს ვაჟი, დარეჯან დედოფლისაგან ყავდა, ერთ-ერთი უსაყვარლესი ვაჟი იყო მისი და მან გამოიჩინა ეკლესიის სიყვარული და ჯერ კიდე სრულებით ახალგაზრდა ეს ბერა დაგიკვეცა 20 წლის ასაკამდე და 22 წლის უკვე ეს იყო ბერი, მამამ გააგზავნა როგორც დიპლომატი რუსეთის იმპერატორის კარზე და რუსეთის იმპერატრიცა იმპერატრიცას თანდასწრებით ის სარსკოეს სოლოში აკურთხებს ეპისკოპოსად. ეს მეწინდელის წოდება, ანუ 22 წლის ასაკში ის უკვე იყო ეპისკოპოსი. ცირდებოდა ეპარქიები. 1801 წლისათვის ქართლ-კახეთში 14 ეპარქია იყო. რომელიმე მათგანის მართველი მღვდელმთავრის გარდაცვალების შემთხვევაში ახალ მწყემს აღარ აკურთხებდნენ. ეპისკოპოსის გარეშე დარჩენილ ეპარქიას კი სხვა სამღვდელმთავროს უერთებდნენ. ამგვარად ხდებოდა ეპარქიათა შემცირება. სენატის წევრი კოჩუბეი, რუსეთის სენატის წევრი, წერს მთავარმართებელ ციციანოს, პავლე ციციანოს, თუ როგორ უნდა მოიქცეს ის მოქმედოს და ამოწერილ მას ბაჭოს წაკითხავთ. ძალიან საინტერესო მომენტია, 4-ში ჯერ კიდევ გაუქმებამდე 7 წელია. მისმა იმპერატორობითმა უდიდებულესობამ, ანუ ალექსანდრე პირველმა, უმაღლესად ინება, რათა ეპარქიების გაუქმება საქართველოში მოხდეს თანდათანობით, ასე ვთქვათ, შეუმჩნევლად და სიფრთხილის სრული დაცვით. რუსები შემოვიდნენ ასე ვთქვათ არაკანონიერად, უბრალოდ ვთქვათ, ხერხით და მეთოდებით, წინ მოუძღოდათ ჯვარი, ჯვრით შემოვიდნენ და
მაგრამ პირველადაც გააკეთეს, ეს იყო ჯერ კიდევ ანტონ მეორის დროს ქაშუეთში გააოქმეს ქართულენოვანი წერილოცვა ქაშუეთში. ჯერ სიონში არა, ჯერ ქაშუეთში გააოქმეს. და ახლა რა მეზეზით, რომ ესე იგი რადგანაც დგას თბილისში რუსული ჯარი, ასეთი წესია, სადაც დგას რუსული ჯარი, უნდა კონდეს საკუთარი ეკლესია, აქონდა იყოს რუსულენაზე წერილოცვა. მე დაიწყეს კონცეც სიონში და თავიდანვე პირველი ეტაპი და პირველი ნაბიჯი ეს იყო ქართული სამღვდელოების აბუჩათ აგდება, სახსრას უსპობდნენ ჩვენ სამღვდელოებას. არსებობს ჩრდილოელი დამპყრობლის გადმოსახედიდან რუსული იმპერიის ერთ-ერთი ამშენებლის, რეალურად კი რენეგატი ნაკართველარის, პავლე ციციანოვის რაპორტი, სადაც იგი სიამაყით აუწყებს საიმპერატორო კარს და რუსეთის წმიდა სინოდს, რომ საქართველოს ეკლესიის ეპარქიათა რიცხვი 14-დან 8-მდე, შემდეგ კი 3-მდე დაიყვანა. თვითონ ალექსანდრე პირველიც აღნიშნავდა, რომ ვერ შეუძლებელი იყო სახელმწიფოებრიობის გაუქმების შემდეგ საეკლესიო ავტოკეფალის შენარჩუნება საქართველოს იმპერატორი და აი მისი ფრაზაც ამა გამოწერილი, წაკითხავ, რომ საქართველოს სამეფოს რუსეთის სახელმწიფოსთან შეერთების შემდეგ საქართველოს ეკლესიაც უსათუოდ უნდა შეუერთდეს უწმინდესსა და უმართებულესის სინოდის გამგებლობას. ახალ მართვაგამგეობასთან შეუთავსებელი იქნება საქართველოსი კათოლიკოსის ყოფნა. ანუ პირდაპირ არის ფორმულა მოცემული, რომ ეს უნდა აუცილებლად გაუქმდეს. იმერეთის სამეფოს გაუქმების დაგეგმვის შემდეგ უწმიდეს პატრიარქ ანტონ მეორეს მთავარმართებლის პირით იმპერატორი პეტერბურგში ჩასვლას სთხოვს საქართველოს ეკლესიის საკითხის გადასაწყვეტად. კერამბობდი რომ შენ გადადექი ან არა შენ როგორც კათოლიკოსი ანუ როგორც ეკლესიის მეთაური ესე მიგიღებს იმპერატორი იქ თქვენ მიგიღებთ ამ დიდ სასახლეებში ამ დარბაზებში უცხოელ როგორი დარბაზები აქვს როგორი სასახლეები აქვს იქ და როგორ მე ესე იგი იქ იქნება სინოდის წევრი 10 წლის ნოემბერში მან ბოლო წერვა ჩაატარა სვეტიცხოველში და მე ცრემთა ფრქვევით როგორც წყაროები ამბობენ გამოიმართა რუსეთისაკენ და ერთი საინტერესო დეტალია რომ დუშეთში რომ მისულა პატრიარქი ვერ შეძლო ისევ წასვლა და დაბრუნდა უკან მაშინ და მე უკვე კატეგორიულად დაუყენა საკითხი იმან მთავარმართებელმა ტორმასომმა რომ მაშინო ძალით წაგიყვანთო და შესაბამისად ესე იგი წავიდა რუსეთში და სადაც ის აღესრულა კიდეც სხვადასხვა ის ქართულად დაატარებდა წირვალოცვა. რუსეთის ეკლესია ისე იქცეოდა, როგორც აღნიშნული მომენტისთვის იყო მისთვის საჭირო. მისი ქმედება ყოველგვარ საეკლესიო სამართალს სცილდებოდა. სულ უფრო ნათელი ხდებოდა, რომ უწმინდესი, მრავალტანჯული კათოლიკოს პატრიარქი და მისი სამწყსო საეკლესიო დამოუკიდებლობის გარდაუვალი გაუქმების წინაშე იდგა. 1811 წელს ჩაიყვანეს პეტერბურგში 1812 წელს უკვე ტამბოვში ფაქტურად გადაასახლეს და როცა უკვე გარდაიცვალა ანტონ მეორე მაშინ მივხვდა ახალი კათოლიკოსის არჩევის ნება აღარ მეცეს ქართველებს აი მაშინ მივხვდი ანუ თითქმის რამდენი წელია 11 წელი 27 წლამდე ანუ 10 15 წლის მერე მივხვდი ქართველებს თურმე საქართველოს ეკლესია ავტოკეფალია დაკარგა